აი ეს რომანტიზირება, კულტივირება ამის, აი ტრავმა, ყველა შეიძლება მას რომ ჩაეძიო, შეიძლება აი ყველაფერს დაარქვა ტრავმა და მიდგომას გააჩნია. აწვალებ შენ თავს, მოიხმარ ამ ემოციებს, იმ წყენაში ბრუნდები. ეგ არის, აი წყენას მოიხმარ, აი იქრო მატკენინეს და ტრავმირებული ვარ და ვიღვიძებ და თუ მასე იძახე რომ ტრავმირებული, მართლა ტრავმირებული. ეგეთი იქნება. ნახე, რა შემოდის მსხვერპლის ფსიქოლოგია. მართალი ვარ და ტრავმირებული მსხვერპლი ვარ. და მაშინ მე მსხვერპლი ვერ იქნება კრეატორი, ვერ შექმნის. რას არჩევდი შენ თავს? რატო ვერჩევდი? მე ჩემი სათქმელი ვთქვი და ყველაზე მაგარი რაღაც გავაკეთე. ამდენად აუცილებელი იყო შენთვის რომ გითქვა ის რა. მე რაც მაწუხებდა, ეგრევე დაბლოკვა მინდოდა. გაგიკვირდება ეხლა რასაც ვიტყვი. შენ ძლიერი ქალი ხარ. და მე ვიშლები, ირინა. არიცი არ მომწონს. არა. აბა და რა მამაკაცის უფლებებისთვის ვინ უნდა იბრძოლოს? არ ირღვევა მაგათი უფლებები, მაგათი უფლებებისთვის. არ გაგეთანხმები. მოგესალმებით, ეს არის ლიკა ყაზბეგის პოდკასტი, რომელიც იწერება პოდკასტ ზონაში. მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ და დაგვიტოვოთ კომენტარები. დღეს ჩემი სტუმარია, მეოთხე სტუმარი, ირინა ტორუნჯაძე, ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად იცნობს საზოგადოება. ეს არის ძალიან მოდი ჩვენ დაახასიათებას გეტყვის. ძალიან ხმამაღალი ადამიანი ხარ, ძალიან მჟღერი. ეპატაჟური, ხა ბანალური ვიქნები, ხო? ეს რო გითხრა ისედაც იცი. ერუდირებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესო ადამიანი, როგორც ადამიანი და როგორც რესპონდენტი. ძალიან დიდი მადლობა. ამიტომაც მოგიწვიეთ და მინდა რომ კიდევ განმეორდეს ჩვენი შეხვედრა ამ სივრცეში. დიდი სიამოვნებაა. ჩემო მეგობარმა მითხრა რომ ახალ შექმნილი პოდკასტია და სხვათა შორის ჩემთვის მხარდაჭერა ხა შენი აქვს სტუმრობა. კი, წარმატებებს გისურვებ, მადლობა მოწვევისთვის და გონია რომ კარგი წამოწყებაა და შენ იმდენად დიდი ბექგრაუნდი გაქვს შოუ ბიზნესში ყოფნის, რომ ეს აქ ამოხეთქავს დარწმუნებული ვარ. თუმცა ჩემი პირველი პროფესია არის ჟურნალისტიკა და კერძოდ ტელეჟურნალისტიკა. კი, აი უფრო ადრე უნდა დამეწყო ეს ამბავი, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და მეგობარმა მითხრა რომ ძალიან ყველაზე საინტერესო სტუმრები მოიწვიე დასაწყისში ხო, იმიტომ რომ რასაკვირველია ეს არხი უნდა დაიქოქოს და ასე შემდეგ. მივიღებ ამ კომპლიმენტს. პირველი სტუმარი იყო ნუგზარ ციციგური, რომელსაც იცნობს შენ ტრანსფორმაციული მენტორი. ჩვენი მენტორი. მეორე NLP-რი ძალიან საინტერესო ადამიანი ვახტანგ ჯაფარიძე. შემდეგ მოვიწვიე მარიამ შარმანაშვილი და ოღონდ არა როგორც ოღონდ იცი რა არის საინტერესო, რომ მითხრა, გამაფრთხილა, რომ ლიკა ხომ არ ვისაუბრებთ იმაზე, რაზეც ვისაუბრეთ 1000-ჯერ, არა მარიამ, ის სხვა რაკურსით მინდა რომ წარგადგინო საზოგადოების წინაშე თქო და დიდი სიამოვნებით მოვიდე და მეოთხე ხარ შენ და 4-ში შესულა რა. 4-ში. დიდი 4-ეული შედგა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ საინტერესო სტუმრებთან დიალოგი. მარიამ, ირინა ხა ვაიმე ჩამოთვალკებ, თორე ნუგზარი არ დამიცახდა. თორე მარიამს ვიჩივი. ნუგზარი არ დამიცახდა. ნუგზარ რას ერჩი სახელს? რა ვიცი, კაცი ქალის ამბავში თორე პრინციპში რა პრობლემა. ესე იგი, რა იდეა მომივიდა შენთან დაკავშირებით დღეს დილით, სხვათა შორის. ხომ არ გიფიქრია ძალიან კარგი პოლიტიკოსი გამოვიდოდა შენგან? სხვათა შორის უთქვამთ ეგეთი რაღაც რამოდენიმეჯერ და ხო არა, იმიტომ რომ აი ეს მოწონთ რომ ეს აუდიტორიასთან ურთიერთობა და აი ცოცხალი შეხვედრები როცა მაქვს და მაქვს ხოლმე წიგნის პრეზენტაცია ასე შემდეგ ძალიან არ უნდათ ხოლმე წასვლა და მქონია ესეთი პრეცედენტი რომ კარგი დებატები და ანუ ინტერაქცია აუდიტორიასთან, თუმცა მე აი შეგნებულად არასდროს არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან არ ასოცირებულ ვარ და არც მინდა
აი ის იმდენად შინაგან თავისუფალი ტიპი ვარ, რომ მჭირდება თავისუფალი სივრცე, მაგიტომ მომეწონა ეს პოდკასტის სივრცე. აი ჟურნალისტიკაშიც კი, აი ტრადიციულ ჟურნალისტიკაში ჩემთვის ზედმეტი ჩარჩოებია. აი მე მაინც მირჩენია ბლოგერი, აი რომ მეკითხები რა რეგალი როგორ წარგადგინო, ბლოგერი. რომ მოგწერე პოდკასტერი ბლოგერი. ანუ ეგეც აი ეს ცდილობისთვის არ მაქვს აი ესეთი ჩარჩო მიკუთვნებულობა რამე პროფესიის, ანუ ხა განათლები თუ არ ექიმი, სამედიცინო განათლება მაქვს. შესაბამისად მე ასე ვთქვათ გადავკვალიფიცირდი ამ რაღაც გენდერულ საკითხებში, რაღაც წამყვანობა დავიწყე, ბლოგერობა დავიწყე და მე უფრო აღვქვამ ჩემთავს როგორც პერსონას. ანუ ირინა ტორონჯაძე ვარ, პერსონა ვარ, ხან ეხლა რაღაც მომენტში MMA-ით დავინტერესდი, ანუ ჩემი ინტერესების და მიხედვით მე ჩემ შინაგან ხმას ვაჟღერებ და აი ამიტომაც რაღაც პროფესიული მიკუთვნებულობის განცდა საერთოდ არ მაქვს. სადაც დამაინტერესებს, იქ გავერკვევი, იქ ვიპოვი ჩემთავს, ან რაც არ მაინტერესებს, იქ არა და ამიტომ აი ეგეთი ტიპაჟი ვარ და აი პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს, რომ იცი რატო ვიფიქრე, ძალიან გამბედავი ხარ. ჩემგან განსხვავები. სამართლიანი, აი ამაში ვგავართ ერთმანეთს, აი სამართლიანობის გამო, აი ისეთ კონფლიქტში შევსვარ სხვის გამო, რომ აი მაგრამ ჭირდება დღევანდელ ან გუშინდელ, ან გუშინწინდელ, ან მომავალ პოლიტიკურ სივრცეს სამართლიანობა და წესიერი ადამიანები როგორ ფიქრობ? მithumetes თუ არ არის ასპარეზზე, ვიღაც უნდა გამოჩნდეს. ხო. ნუ კარგი, უბრალოდ აი დღეს რატომღაც ვიფიქრე, რომ აი როგორი მშვენიერი ის დადგება თქო და რა თქმა უნდა ვიქნებოდი შენი მხარდამჭერე. მე როგორც ვიცი არ მახსოვს საწამ ვიკითხია, რომ აი ადამიანმა სამი პროფესია უნდა გამოიცვალოს ცხოვრების განმავლობაში. შენ ხო, შენ დაამთავრე სამედიცინო, გამოვიდა სხვათა შორის, მეგონა ჟურნალისტი იყავი და ოღონდ არ გიმუშავია ხო ამ პროფესიით. მე რა იყავი, რა ქვია იმას, რასაც შენ ჩადიოდი. ესე იგი, როგორ იყო იცი დაამთავრე სამედიცინო, დავიწყე ჯანმრთელობის დაზღვევაში მუშაობა. მერე ფინანსები დავინტერესდა, მთელი ჩემი ოჯახი მათემატიკოსები არიან და მამა ფინანსისტი და ნუ ჩავერთე აი ამ მიმართულებით ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში რაღაცა აი დავიწყე სწავლა და თითქოს რაღაც სასერტიფიკატო კურსები გავიარე და თითქოს აი ამ მიმართულების მოსინჯვა რაღაც ბიზნეს ადმინისტრირების. მერე მივხვდი, რომ მე მეძახის საჯაროობა და ბლოგინგი და უბრალოდ ბევრი რამე მაქვს სათქმელი და ამის გარეშე ვარ აი როგორც მოწყურებული, არ ვიცი რა, აი თევზი ამოგდებული ხმელეთზე და აი ჩემთვის აი ღრმა წლებში ჩამოითვა იყო ზუსტად ეს ბლოგერობა. მე არასდროს არ ვიცი, ხო, აი უფრო ჟურნალისტიკა, აი თანამედროვე ჟურნალისტიკა, ბლოგერობა, აი ეს ქალების უფლებები, სათქმელი იყო ბევრი და აი აქეთკენ წამოვედი. შენ რასაც ახლა გულისხმობ, ეს არის რომ პარალელურად ყოველთვის მაინტერესებდა ფსიქოლოგია. ეს ჩემი უნებაა და სამედიცინო ბექგრაუნდი ამაში მეხმარება ყოველთვის, იმიტომ რომ დისციპლინები, რომლებიც გავიარე, რა თქმა უნდა, ეს არის ფუნდამენტი იმის, რომ მე განვითარდე და ერიქსონის საერთაშორისო ინსტიტუტს აქვს აქაც, ასე ვთქვათ, საყრდენი ქართული ფილიალი თუ კომპანია, რომელიც ჩამოიყვანა ტრენერები და გავიარე ეს 4 მოდული, რაც და მე შემდეგ მომწეს ეს სერტიფიკატი კოუჩის, რომელიც მე სულ უნდა დაამატო ეს კომპეტენცია და განვითარდე, თუმცა აი ეს იქ რაც ოდნავ მივიღე, აი სულ გეგმავ, რომ რაღაცნაირად ერთ-ერთზე სესიები გავაკეთო ქალებისთვის, იმიტომ რომ ეს ჩემი ბრძოლა, რომელიც ეთერებშია, გადავიტანო უფრო პრაქტიკაში. ლიკა ყაზბეგის პოდკასტი იწერება პოდკასტ ზონაში. ჩვენი მხარდამჭერები არიან კომპანია მზე და ღვინო, ბრენდი ფოტია, დიზაინერები ნინო გოგიბერიძე და თამუნა კოპაძე. აი ხა რომ შემოვიდე მოდაში, ყველა თქვა რომ აი დეპრესია მაქვს, ყველა მე ხა მე ბიბო, ეხა ეს ვარ, ეხა ის ვარ. ცოტა ზედმეტად გათვითცნობიერ და ეს არა. მე ვფიქრობ სახელის დარქმევა უნდა, სახელის დარქმევა და რაღაცა, რაღაც უცნაურად რო იქცევი, რაღაც რო გჭირს, აი თითქოს გჭირდება რომ რაღაც დაარქვა სახელი. თუ მართლა გჭირს ხო და ხანდახან ისეთ რამე შეიძლება მიიწეპო, რაც შენი არ არის და ხო, ესეც ხდება რა თქმა უნდა. თვითნებურად ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ ეგეთ სათავე. ფსიქოლოგიასთან დაკავშირებით იცი რა მაინტერესებს ძალიან ხშირად.
ფსიქოლოგიით დაინტერესება ხდება პირადი ტრავმიდან გამომდინარე. იყო შენ შემთხვევაში ესე? მეც ძალიან დაინტერესებული ვარ. მე ძალიან დამაინტერესა ფაქტობრივად დედაჩემი, იმიტომ რომ დედაჩემის სურვილით ჩავაბარა სამედიცინოზე. შესაბამისად, იცი როგორ არის, ეხა სინამდვილეში მეც მქონდა რაღაცა მიდრეკილებები და ეს კარგად ძლიერი ვიყავი ბიოლოგია, ქიმია, რაც იყო საჭირო ამისთვის და თუმცა დედის ნება უფრო იყო და მაშინ დაპრესტიჟული იყო. ფსიქოლოგიის. რა თქმა უნდა, ფსიქიატრიას გადიხარ, ხო, სამედიცინო ფსიქიატრიას. ანუ ესე ხო არის სხვა სახელები ქვია, თორე ჩვენ body mind ხო ერთია. შენ თუ გაინტერესებს ადამიანის ფიზიოლოგია და შენ გინდა გადაარჩინო, უშველო, დაეხმარო, ეს რა არის? ფსიქოლოგს აბარა უნდა, ხო? ანუ ერთი ხის განშტოება, ხა მედიცინა და ფსიქოლოგია, ხა გასაგებია რომ ფსიქოლოგს არ მოეთხოვება სამედიცინო განათლება, თუმცა ცუდი არ იქნებოდა. და ამიტომ მე ვთვლი რომ აი აქეთკენ როცა მიდიხარ მედიცინა თეთრი ხალათის ჩაცმა თუ გიყვარს და სადღაც ჩემშიც იყო ეს, ხო? ეხა დედა ესე მთლათაერიდან არ მოიტანდა ამას. აი ეს მიდრეკილება ჩემში ალბათ იყო რაღაცნაირად სამართლიანობას ალბათ აქეთ ამას რაღაცა გადამრჩენელობა დახმარების სურვილი. რაც შეეხება ტრავმებს, რა გითხრა, ალბათ ესეთი გამოთქმა აქვს ფსიქოლოგებს, რომ თუ კი ოჯახში გაიზარდე, გჭირდება 5 წელი თერაპია. თუ კი ოჯახში არ გაიზარდე, გჭირდება 5 წელი თერაპია. ანუ ეს რას ნიშნავს? დაკავშირებით ვიცოდი ფროიდმა რას თქვა, რომ ხო, ანუ მე ცოტა იმას ვქენი, რა ქვია, გავალაითე, რომ ანუ არ არსებობს, რომ რაღაც მე არ მყავს სიტყვა ტრავმა. აი კოუჩინგში მაგალითად არ არის ეს ტრავმა. ადამიანი არის, აი პირველი დებულება არის, ოკეი, შენ ხარ რესურსული. აი ტრავმები ეს უფრო არის ფსიქოანალიტიკის ნაწილი რა. კოუჩინგი მაგალითად არ აღიარებს ამ ტრავმებს რა. შენ თუ დღეს მოხვედი, კი, ღმერთმა ახალი დღე ხო გაგითენა. ესე იგი შენ რესურსული ხარ. მოდი რა, დღეიდან და მომავალში დაგეგმე რა გინდა და შენ ამის რესურსი გააქვს. აი ეს ზედმეტად რა, აი ტრავმა და თუ ახლა კი მიდიხარ ფსიქოანალიტიკაში და გინდა რომ დაამუშაო და მართლა ისეთი რაღაცები გადატანი, რომ წინ წასვლის საშუალება არ გეძლო, რა თქმა უნდა. აუცილებელია, მაგრამ აი ეს რომანტიზირება, კი კულტივირება ამის, აი ტრავმა, ყველა შეიძლება მასტრა, რომ ჩაეძიო, შეიძლება აი ყველაფერს დაარქვა ტრავმა და მიდგომას გააჩნია. მე მომწონს თანამგზავრი მიდგომა. ლექციაზე ამბობდა, რომ აი ბევრი რამ ჩასახვის დროს, ჩასახმამდეც კი, გენეტიკურად თაობები. აი ნახე, აი ნუ გზარდით გულასა, აი მაგ კუთხითაც რომ შევხედოთ. ფაქტობრივად ამბობს, რომ ეს ტრავმა ჩვენ ბავშვობიდან კი არ მოდის მხოლოდ, მოდის ესე იგი წინაპრებიდან, რომელსაც შენ დღეს აი რას უზამ, ეს თუ წინაპრებიდან წამოსული, ეს ჩვეულებრივი ფსიქოთერაპიით მაშინ ვერაფერს ვერ იზამ. ხო, მე მახსოვს, თქვა 5 წელს ასაკში რა გადამხდა, რის გამოც რატო ვიქცეოდი. უკვე ზრდასრული ადამიანი. მე არ უარყოფ ხა რანაირ ტრავმები გასაგებია ფსიქოლოგიაში მიღებული რაღაც არის, მაგრამ მგონია რომ აი თანამედროვე ფსიქოლოგია საითკენაც წავიდა და კოუჩინგმაც აი მაქედან ამ ერიქსონის სკოლამ მაქედან აიღო ასე ვთქვათ საფუძველი, რომ არ არის წარსულში ზედმეტი თუ არ არის რაღაც აი მძიმე დეპრესია ან რაღაც მართლა კლინიკური რაღაცა დიაგნოზი არ არის, აი ესე ჩვეულებრივად საშუალო სტატისტიკურმა ადამიანმა არ არის საჭირო, რომ აი ზედმეტად წარსულში იქეკოს. მაგალითად, კოუჩინგში ეგეთი წესია, რომ წარსულში თუ რამე თუნდაც ტრავმული იყო, არ მიდიხარ მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა წახვიდე წარსულში, ანუ წახვიდე გონებრივად, თუ რამე პოზიტიური გაქვს წამოსაღები. ანუ არ უბრუნდები, აი როგორც ჭრილობას. რომელიც შეხორცდა რა, კი შეიძლება იქ ცოტა გაწუხებს, მაგრამ აი აღარ აწუხებს. გადაწყვეტილება, რამდენჯერმე გადავდე და უნდა დავიწყო სიარული. და ეს საჩემო მე მეთოდი. მე მაქვს მიდრეკილებას წარსულში ქექვით და ეს მე თავისთავად მოხმარება ხდება. მოხმარება და overthinking, აი რუმინე, აი ეს რო გონია შენ რომ სიამბლეში რაღაცას აცნობიერებს, სიამბლეში რასაკეთებს, აწვალებ შენ თავს, მოიხმარ ამ ემოციებს, იმ წყენაში ბრუნდები. ეგ არის აი წყენას აი იქრო მატკენინეს და ტრავმირებული ვარ და ვიღუძებ და თუ მასე იძახე რომ ტრავმირებული, მართლა ტრავმირებული. ეგეთი იქე. ნახე, რა შემოდის მსხვერპლის ფსიქოლოგია. მართალი ვარ და ტრავმირებული მსხვერპლი ვარ. და მაშინ მე მსხვერპლი ვერ იქნება კრეატორი, ვერ შექმნის. აწმყოში აქ დაამჟამად ვერ იქე. მომავალს ვერ გაბედავ რაღაც გამოცდილებების შესვლა. კიდევ ერთხელ ამბობ, თუ არის რაღაც ისეთი სიტუაციები, სადაც არის, არ ვიცი,
ფსიქიატრული რაღაც დიაგნოზი, ან თუნდაც მძიმე ნევროზი, მართლა კლინიკური დეპრესია, ბიპოლარული აშა, კი ბატონო, აუცილებელია ფსიქოთერაპია, ნახე ფსიქოანალიტიკა არა. ფსიქოანალიტიკისთვის, აი სად იყოფა ახლა ხაზები. ფსიქოანალიტიკისთვის უნდა იყოს ადამიანი რესურსულ მდგომარეობაში. თუ ნევროზი და დეპრესია აქვს, იმას ფსიქოანალიტიკა იმისთვის არ შეიძლება. პირიქით, შეიძლება კიდევ უფრო დატრამვოს. ამიტომ რესურსულ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი, მას შეიძლება წავიდეს ორი გზით. ფსიქოანალიტიკის და ჩავიდეს სადღაც სიღრმეებში და რაღაცეები ქექოს და მისი არჩევანია თუ უნდა ან ადგეს და აი კოუჩინგური გზით რა რომ მოდი შენი რესურსი ხარ შენ მიზნებს მოვახმაროთ რა გინდა ჯერ გავიგოთ და მე იმ მიზნებს მოვახმაროთ და მე ეს უფრო მომწონს ეს გზა გაცებით საუბრობთ ფსიქოლოგიაზე და ერთ-ერთი ძლიერი ფსიქოლოგი იქნება ფსიქოთერაპევტი ხო ძალიან გამიკვირდა ახლა საბრძოლო ხელოვნებით როდის აქეთ დაინტერესდი კი საბრძოლო ხელოვნება ჩემი ვნება და გატაცება არის და ალბათ ესეც რაღაც იმ ფსიქოლოგიურ ხასს აგრძელებს იმიტომ რომ იმდენად დიდია აი იმიტომ რომ მებრძოლი არის აქ და ამჟამად შენ ოქტაგონზე ვერ შეხვალ თუ არ ხარ აქ და ამჟამად შენ ყველა რესურსი უნდა დადო იქ არ არის იქ შენ თუ შეხვედი და იქ რაღაც წარსულზე დარდები გაქვს უბრალოდ მოგხვდება და დაგაძინებენ. ანუ მიხვდი, ამაში ფილოსოფია დევს და იმდენად ახლოს არის ეს თუნდაც აი ჩემ ფსიქოლოგიურ ხედვებთან და პერსპექტივებთან, რომ ადამიანი ემზადება მთელ შრომას, ძალას ნიჭს რომ მე მივიდეს და აი შედეგი აჩვენოს. როგორ გითხრა, რაღაცა კათარზისიც არის, ფსიქოთერაპიაც არის ჩემთვის ოქტაგონზე ბრძოლა, აი ის მებრძოლები რო შედიან. ეხმაურება არქეტიპი. აი შეჯიბრიდა ბრძოლა ძალიან მოწონს. მაგალითად ახლა ჩოგბურთით ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან, ფეხბურთსაც ახლა კვარაცხელს გულშემატკივრობდა. კი, მაგრამ აი ესეთი ვნება რაც არის ოქტაგონში, არც ერთ სხვა სპორტს მე არა აქვს. შენს პოდკასტს პირისპირ ირინა ჭოროჯაძის ჯერ იყო ფემინისტი. გადაცემას რა ერქვა ტელევიზიაში? მენტალური ომები. სულ ომების ბრძოლები. ხო, ეს არქეტიპი ეს ძალიან მოხდა. ხო, მებრძოლის რაღაც არქეტიპი მაქვს და ალბათ ჩვენ ადამიანებს აი ეს იგივე MMA რატომ მოგწონს ეს ხო აი არ ვიცი ძველი რომიდან წამ აი იქ რო გლადიატორების ბრძოლა და ეს რატო იყო ესეთი მაგარი ეს არის ჩვენში არის ეს არქეტიპი აი რომ იუნგისეული არქეტიპებიდან მოდის რომ ეს არის შემთხვევითი ახლა დღეს გაჩენილი სპორტი ავირჩიე მომეწონა ეს არის რომ ჩვენში არის ეს რაღაცა არ ვიცი ზუსტად რასათაურია რაღაც მებრძოლის არქეტიპი არის რომ ეხმაურება შინაგან რაღაც არაცნობიერს და ფაქტია რომ კოლექტიურად ეხმაურება იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია შეპყრობილი ხო ამ სპორტით და ძალიან სხვა ხო ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს ბრძოლა აი ვინმესთან რო არ ქონდეს არ ეეკრებოდა დებატები არ ქონდეს მოიწყენ ხო მოწყი იმიტომ რომ მე მჭირდება იქნება იცი რას ვფიქრობ რომ აი ამ ვაიბში რო ხარ აი ცოცხალი ხარ ისეთი ცოცხალი როგორც სარეს დროს კი ეგ არის ეს ჩემი ფსიქოტიპისთვის არის როგორც აუზე ყველიპური და წყალი რო გჭირდება აი წყალივით ჰაერივით იმიტომ რომ ჩემია ეგ რა აი ეგეთივად მეც მქონდა ეს და ამას ვერ ბრძოდე იცი არა მე არ ვიღებ მე ეგეთი ტიპი ვარ ოღონდ არ უნდა დაგემართოს რა იცი რომ თუ ბოლომდე გივდი აი ამ შენს როლთან ეს როლია ოღონდ როლი არ ნიშნავს ტყუილს როლი არის შენი ერთ-ერთი გამოვლინება ხა 100% თუ ამასთან გაიგივდი და მე აი ყველგან ცხოვრების ყველა ეპიზოდში თუ სფეროში ხო და დაიწყე და მართლა მოხმარებაში გადახვედი რომ აი ყველას უნდა ეკამათო და ეს უკვე აღარ არის ჯანსაღი მაგრამ მე მივეცი ამას თავის ფორმა ხო აი ეს ჩემი საჯარო სივრცე სადაც ეხა უფრო დავაწყდა რაღაცები შემოვიდა სხვა შეხები ინტერვიუს ფორმატი, იმიტომ რომ აი ესეც მომწონს. ანუ მე ვხედავ რომ ჯანსაღი არის მრავალფეროვნება. იმიტომ რომ ესეთიც ვარ, ისეთიც ვარ. მინდა გითხრა რომ მოდიოდი, ვფიქრობდი რომ მეთქე ცოტა შეიძლება დაძაბული ვიყო თქო და ძალიან თავისუფლად ვარ და ძალიან არა მე ზოგადად იმისა რომ მედაში შევხვდით ხო რაღაც ვივარჯი. დაძაბული რატო უნდა ყოფილიყო? ვივარჯი არ ვიცი, არ ვიცი, იმიტომ რომ მე ყველა მეუბნება და ეს რაღაც თავს არ ვიქებ, რომ ძალიან კომფორტული რესპონდენტი ვარ პირიქით.
ხო, იმიტომ რესპონდენტის ხო, ანუ დაძა, ხო, მე პირველად ხარ და არ ვიცოდი. კი, ვიღებ, აი, სად არის იმას უყურებ რა, კრიტიკას იღებ ადვილად. არა, არ ვიღებ ადვილად. ან პასუხს გავცემ. ეს მგონი ჩვენი გააჩნია თუ შეგიძლია იმ წუთას პასუხის გაცემა. მე შეიძლება პასუხის გაცემა თავში მომივიდეს 3 დღის მერე. ნუ შეიძლება ეგეც. სხვა შეიძლება პაუზის აღება ცუდი და არა. მერე აზრიც აღარ აქვს პასუხი გაცემა. აქვს. პირიქით თუ ძალიან დიდი ემოცია მოგაწვა იმ წუთას, ჯობია პაუზა აიღო. არ არის ხა 3 დღე თუ ცოტა ბევრია, თუმცა შეიძლება გააჩნია ემოციას. მაგრამ 1-2 წუთიანი პაუზა უნდა აიღო, სანამ უპასუხებ თუ გინდა რომ აი ეს ჯანსაღად უპასუხო და არ იყოს თავდასხმა. თეთრი შურს არის ადამიანები წამიერად იმ წუთას რომ ჩააქვესკნელებენ. იცი რა არის რაღაც შეურაცხყოფელი. ჩაქვესკნება რომც მომაყან შეურაცხყოფ, მე მაინც პიროვნულად არ გავლანძღავ. მე ვუპასუხებ კონცეპტუალურად. ეგ ანუ არ ვეტყვი რომ აი სულ რომ მითხრას რომ შენ ხარ დეგენერატი ან რაღაცა, მე ვეტყვი რომ ეს არ არის სწორი, არ გეთანხმები და ხა უფრო რაღაცა განათლების ან ცოდნის დეფიციტს მიუთითებს და არ ვეტყვი რომ შენ თვითონ ხარ დეგენერატი. კულტურულად გალანძღავ ისე რომ ანუ მივანიშნებ. იცი რა მე მგონია რომ აი მაინც პიროვნული შეურაცხყოფა დაბალი სტანდარტია. უბრალოდ უსტანდარტობაა. და მე ჩემი სტანდარტი მაგ არ გავლანძღავ პიროვნულად, თუმცა პასუხის გაცემა ნახე თუ ვიგრძენი რომ კრიტიკა მოდის უპატივცემულობიდან მაშინ ეგრევე გაუბრაზდები და იქვე უპასუხებ, მაგრამ წუთას გარჩევა შეგიძლია. ანუ რა თქმა ვიგრძნობ მაგას. როცა ადამიანი პატივისცემით მაკრიტიკებს, ანუ ვგრძნობ რომ პატივისცემს, მაგრამ აი უკავშირს მაძლევს, ეს რაღაც არ მოეწონა, ესე თulis, მაგრამ ჩემს მიმართ პატივისცემა აქვს. იმას მოусმე. მაგალითად ნუგზარ ძიძიგური, რამდენჯერ უთქვამს, რამდენჯერ გაუკრიტიკები ვარ და მიუნიშნებია რომ აი ეს რაღაცა ხასიათის დეფექტია. მაგრამ ამ კაცისგან ისეთ პატივისცემა მოდის და რაღაცა განცდა მაქვს რომ უყვარვარ და პატივისცემს და მე იგივე განცდა მაქვს და მაგიტომაც ვიღებ კი არა პირიქით ვეკითხები აი ესეა აუი მე რა უნდა ვთქო ლექციაზე აღარ მახსოვს აი ძალიან ბევრი კითხავს ვსვავდი და რაღაც თქვი რომ მეთქი ამას ვაპირებ თქო რა და უბრალოდ მახსოვს მაგრამ არ ვიტყვი რაც თქვი და ეს მომიტრიალდა და ლიკა მეუბნება მე შენ მეყვარები ყველა ვარიანტში. ხო, გაბრუნდა. ხო. და მე დავფიქრდი რომ ეთქობა თულად კარგი რაღაცას არ ვაპირებ. ყველა ვარიანტში. ხო, ნუ გზარმა გაანალიზა რომ ეს თვა ჯანსაღი არ იყო, ხო. რატო ეს პოდკასტი? არა. რაღაც სხვა. ხო, ერთმა დიზაინერმა გამაბრაზა და ვაპირებდი რომ ჩვენმა დავყოფილიყავ. ოკეი, გასაგა. აი, დიზაინი ვახსენე და ერთ პერიოდი რაღაც ამომიგდო TikTok-ზე, რაღაც ვიდეოებს ხედავდი და რაღაც სხვა ამპლუაში დადიხარ როგორც მოდელი. და ოღონდ დადიხარ როგორც ნაომი კემბელი. ჩემთვის ნაომი კემბელი არის ნომერ პირველი მოდელი. გარეგნობით შთამბეჭდავია, მაგრამ ესე არავინ არ დადის, იმიტომ რომ საოცრად მოქნილია, თეწო ძალიან კარგად, ნუ მოკლედ. ვინ გასწავლა სიარული? მთელი ბავშვობა უყურებდი და თინეიჯერობა ამ პოდიუმებს და ჩემი თინეიჯერობა დაემთხვა აი ამ 90-იანების ოქროს ხანას სუპერმოდელების და ნუ ხო წარმოგიდგენია ნაომი სინძი კროუფორდ, ლინდა აი ამ და ვერსაჩე და ეს ჩვენებები რომელიც ალბათ ეხლა აღარ არის ეგეთი აი ესეთი მაღალი აღარ არის ცისკაბადონი სუპერმოდელების თვით რაღაც გაასაშვალო ეს მაინც კი ვიქტორია სიკრეტია რაღაც მაგრამ ის მაინც სხვა სუპერვარსკვლავები იყვნენ ხო და აი და სუმა უყურებდი და ჯერთი ცეკვავდი ქართულს და ეს ჩემი სხეულის პლასტიკა და ის ბუნებრივად ამის ნიჭი მქონდა და ქართულ აი მოცეკვავები რამდენი მოსულან სამოდელო ხო უცვლიანი სტაჟი მაქვს წარმოგიდგენე რამდენი პირიქით ძალიან გაშიშებული არა შენ სხვა ნიჭი გამისცალკე ძალიან აი ხო გაშიშებულები ხერხემალი სწორად უნდა ჩვენ არ გვინდა ესეთი სისწორე და როცა მეუბნებიან და გონიათ რომ პლუსია რომ აი ჩვენ დავდიოდით იქ და მეუბნებიან იმიტომ რომ რაღაც გონიათ რომ რაღაცა ბენეფიტებს მისცემს არ ვიცი და აუ აი ცუდად ჩემთვის არის ყველაზე კარგი სამუშაო გოგო მოდელი რო გავხარ და სუფთა დაფა უნდა იყოს ანა ცეკვას ავიდავანებოთ ანუ ეს შენში არის შეთნაბადი ნიჭი მე უყურებდი და ეს
ყოველთვის მომწონდა და იმდენად მე ეს ამ TikTok-ზე ავიხთინე ეს ჩემი ისინი გამოვლინებები და ეს კაბები და ასე შემდეგ და მე ერთ-ერთ გადაცემაში გია ჯაჯაინძემ მითხრა რომ აიო შენო აი არ არსებობს რომ მეო პოდიუმზე არ გამოგიყვანო აი რანაირად თუ ისე გიყვარსო და ნუ მე გამოგიყვანო? ხო სადღაც რაღაცას ჩაგიწყობო რა გასაგებია რაღაც ივენთების კეთება და არა მე უნდა გაგიპროდიუსერო რომ შენ გამოგაჩინო და ნუ ძალიან ვიციეთ თავის გადაცემის ჩაწერა იყო და ზუსტად ამ გადაცემის ჩაწერიდან 2 დღეში მირეკავს ლიკა ყაზბეგი და მეუბნება რომ მე უნდა გამოგიყვანო რაღაც ჩემ ჩვენებაზე და ვიფიქრე გიამ დაურეკა არა არ ვისაუბრე ხო და არ ვიცი ეთყობა სამყაროში რაღაც და ნუ მე მოხარული ვიქნები ეს გვაქვს ხომ ეს ტელეპათიური რაღაც თუ დაუბრუნდები ამ ივენთების გაკეთებას და აი შენ იყავი მე მგონი პირველი ხო ეგეთ ჩვენებებს ვინც აკეთებდა და მე ვაკეთებდი არაორდინალურ ჩვენებებს ირინა იმდენად ეხლა როგორ უნდა მოგბეზრდეს რაც გიყვარს შეიძლება არასწორ სიტყვას ვიყენებ მაგრამ აი თქვა აი 20 წელი ვაკეთებდი სულ აი მოდელების ჩვენებებს მე მივხვდი რომ აი რაღაც მობეზრდა ხალხს ეს მოდელები სტანდარტულად თან ჩვენთან ხო ჩვენებაზე რატომ მოდიან გოგოების ანახავ და შენი კოლექცია საერთოდ არ აინტერესებს არც არავინ ყიდულობს ამ კოლექციას და მე ვიფიქრე რომ მოდი გავაკეთებ 30 წლის ზევით აი რატომღაც ეს მქონდა რაღაც აი ზღვარი 30 წლის ზევით წარმატებული ქალბატონები გადა დავარქვი პროექტს წარმატებული ქალი პოდიუმზე 10 წელი ვაკეთებდი არ ვიცი 10 სეზონი ჩავატარე არ ვიცი გავაგრძელებ თუ არა შეიძლება სხვა სახელწოდები მაგრამ აი ისეთი ხა თავს ვიქებ ესე მაგრამ აი ჯაჯოს მეუბნებოდა რომ აი ჯაჯომ არ იცის ეხა თან ის ტყუილი იქება თავი მეგონა პარიზში თან სივრცეც არაჩვეულებრივი უნდა კი და ხმაურიანი იყო და ყველაზე ასე კვანი არ მინდა ვთქვა ანუ როგორ თქვა ყველაზე მეტი ასაკის კირა ანდრონიკაშვილი უსაყვარლეს არ იცი რა ხდებოდა კიდრა რომ გამოვიყვანე პოდიუმზე ოღონდ თავიდან ვერ ვედავდა აი ჭირდება წახალისება ქალებს იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენია აი აუცილებლად სხვა შეიძლება უფრო ლამაზია ქალი მე მგონი უფრო არ იცის ხან მე შემხო აი თვითონ ახლა კირა ანდრონიკაშვილი გადაცემაში გვინდოდა მოწვა და აი ჯერ უნდა მოუწესრიგ რაღაც აი ზუსტად ისეთი ლამაზია რომ ხო აი უფრო თავდაბალია ბოლომდე მოწესრიგებული არა და სწორიც არის რა თქმა უნდა ანუ მე უკვე აი ხალხის რეაქციიდან გამომდინარე მე ვიღაცებმა დამირეკეს აუ ლიკა მე ჩამში აი ცოტა არ მიყვარს ხოლმე მე მიყვარს როცა მე თავაზობ ადამიანს რა თქმა უნდა უხერხულ სიტუაციაში ჩავარდნილო რა ხა პოდიუმია მაინც იქ ცოტა გარეგნობაცაა საჭირო არ არის ეს ისეთი სტანდარტული დაჯილდოების ცერემონიალი სადაც ნებისმიერ ხალხს გამოიყვან გენიოს ნიჭიერს მეცნიერს მაგრამ რადგან მაინც დეფილია ხალხი ითხოვს რომ რაც ესთეტიური სიამოვნება მიიღოს და ძალიან უხერხული ბევრი სიტუაციაც ქონია მე ვისურვებ რომ გამოვიდეს ეს ჩვენება და რაღაცა სპონსორებიც დაინტერესდნენ და რაღაცნაირად გამოხალისდეს ეს იმიტომ ჭირდება ეხლა თითქოს აი არც კეთდა არ ვიცი ეხლა შეიძლება რაღაცა იცი ეხლა გავაჟღერებ რა მოვიფიქრე და როგორ მომიწონებ ჩემს იდეას არ მინდა რომ ესეთი აი ძალიან სახალხო იყოს ეს პროექტი და მინდა დავიწყო დახურული ჩვენებები ანუ დახურული ჩვენება რას ქვია ძალიან აი ვიწრო წლისთვის იმ საზოგადოებისთვის რომელიც თქვა მე მომწონს შენ მოგწონს როგორც გამოსვლას ხო აი ესეთი ხო ეხლა მე არ მომიფიქრებია ესეთი ჩვენებები კეთდება უცხოეთში მაგრამ საქართველოში არ ყოფილა აი არ მინდა ეს სახალხო და ეს 500 სტუმარი და ხო არა მთავარია სწორი დიშა აი სწორი ხასიათი მომწონს ძალიან მომწონს და მე მთავარია ისე გავაშუქებთ რომ მაინც ყველა გიყავს ასე რომ მოკლედ მინდა დავუბრუნდე ისევ ამ საბრძოლო ხელოვნებას იმიტომ ემოცია არ გამსვლია იმიტომ რომ გუშინ მოვისმენე ერთ-ერთ პოდკასტში იყავი გიორგისთან და ისეთი გატაცებით საუბრობდი აი ზუსტად აი როგორც ფსიქოლოგიაზე ისაუბრე რაღაცა ესეთი კი ეგრეა და პატარა რო ყოფილი რომ შეხვდოდი ამ ბრძოლებზე მე არა მე თვითონ არა არა ხო აი ის რომ მე ვერც წარმომდგენია ჯერთი აი რო არის ხოლმე რომ აი ქალი დავუშვათ წამყვანი და აი რომ მithქვამს აი დავუშვათ მე ბრძოლს ინტერვიუს ჩავარდ მოდი აბა ჩემ ანუ
ვისპარინგოთ, აი არ ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ სიტყვიერი სპარინგი. ხო, რა, ეს ჩემი არ არის, რომ ხა შევიდე და მებრძოლთან ახლა მოდი ვისპარინგო. არა, უკვე დიდები ვარ, დიდი გოგოები ვარ. არა, ხო, შეიძლება აი რაღაცა წაიმაიმუნო და აი მოდი რაღაცა აი როგორი კომაგი იქნები დარწმუნებული რა პირებ, ხო, რომ დასწრებას რაღაც მე მგონი ტარდება საქართველოში. რკენა ტარდება, სეტანტა სპორტსი ატარებს და უკვე 2 ჩატარდა ძალიან მაგარი პერსპექტივას ვერ დავესწარი თუ 6 საათი იყო ივენთი. თუმცა უყურე სახლში უყურე და ძალიან კარგი მებრძოლები ყავს და მართლა პერსპექტიულები. ნუ ეხა მე რომ ესე ჩამithრია და სრულიად გადამრია MMA არის ჩვენი მებრძოლების ილია თოფურიას და მერაბ დვალიშვილის დამსახურება, იმიტომ რომ შენიანი რო გეგულება ასე დიდ ასპარეზზე საერთოდ სხვა ემოციაა და გარდა იმისა, რომ MMA რაღაცაეთ ეროვნული სიამაყე თუ რაღაცა სხვა განცდები წამოიღო, ამან რაც აი სხვა სიამოვნება მომანიჭა, მოკლედ აი ხო გეუბნები რაღაც განსხვავებული. ხო, წახვიდეთ სპორტული ფსიქოლოგიის კუთხით. იცი, ჩემი კონტენტი რაც ვაკეთებ MMA-ის კუთხით, ისედაც ფსიქოლოგიურ ანალიზს ვაკეთებ მებრძოლების და აი როგორ ხედავ ემოციურად, ვინ როგორია, რა мотиваცია აქვს, ესე ვარჩევ. იმიტომ რომ თვითონ საბრძოლო ხელოვნების კომპეტენციას ეხლა ვიძენ და აი ფსიქოლოგიური ხედვები მაქვს და ყველაზე განსხვავებული კონტენტი ეგრე იდება, იმიტომ რომ აი კი რა ემოციით გამოვიდა იქ აი ახლა რა мотиваცია, აი მაგ კუთხით უფრო საინტერესო არის ჩემს მებრძოლები და კიდე მაქვს რაღაც იდეა აი ამ კონტენტის გაკეთების. მე დიდი სიამოვნებით იქნებიან შენი სტუმრები. ხო და უნდა განვახორციელო ის ჩანაფიქრი, რაც მაქვს ამ MMA-ის კუთხით და ნუ ნახოთ. არა, ჯერ შევათანხმო. ერთი ინფორმაცია მაინც უნდა გავაჟღეროთ ისეთი, რაც სხვაგან არ თქულა, ხო. ნუ რაღაც ეგეთი კონტენტი მინდა, სადაც აი ეს MMA-ის ირგული მოკლედ ჩემ ვნებებს დავიკმაყოფილებ. არა, ჯერ ვერ ამბობ, რომ ბოლომდე არ მაქვს კონცეფცია შეკრული, თორე ვიტყოდი. ჩამოყალიბებული. ხო. და კი, MMA ჩემი ახალი ვნებაა და იმდენად ახალი შტრიხი შეიტანა აი ჩემ დიაპაზონში, აი მოულოდნელი, რომ მაყურებლისთვისაც საინტერესო აღმოჩნდა, ჩემთვის აი ვისვენებ, როცა MMA-ის ბრძოლებს უყურებ, ვისვენებ, როცა ამაზე ვლაპარაკ, ხაცა თითქოს აი სხვაგან გადადიხარ რა, აი ჩემთვის თერაპიულია, იმიტომ რომ აი ქალების უფრო მაინც უფრო მძიმეა რა. ეს არ გაქვს, აი მე ესე უყურებ ხოლმე ნახევარ ბრძოლა, მარტო ჩვენი ბიჭების ბრძოლას უყურებ, ისე არ მაინტერესებს. თვალებით მაგ დახუჭული. ნუ რა მომენტებში ხვდები? შენ არა. არა, უყურებ თლიანი. თუ გინდა რომ გაიგო მე ის ჰაილაითების მუღამი, თლიანი ბრძოლა უნდა ნახო, იმიტომ რომ ახლა წარმოვუდგენ, ახლა ილია თოფურიას ბრძოლები მართლა 1000 ჯერ მაქვს ნანახი თითოეული. არის ახლა ვიღა რაღაც ბრძოლები, რომელიც შეიძლება არ დამაინტერესოს. როგორც ეს მაინტერესებს, ვინც აი ჩვენ მებრძოლებთან იკვეთებია. გოგონების გოგოც ხო ყავს ამავიწრა ახლა სახელი. იცი რა, აი ლიანა ჯოჯუა და აი მახსოვს იგივე აზრით უყურებ? აი რუს მებრძოლს რო ებრძოდა, მაშინ ძალიან გულშემატკივრობდი და გაიმარჯვა მან. და აი ქიდან აი ესა გრუზინსკაია ვალჩიცა ესე ეძახდნენ და ისეთ სიამაყე იყო, ძალიან მაგარი იყო. თუმცა მე რაღაც UFC-ში თითქოს ცადა რაღაც არ ნუ მოკლედ, მაგრამ ესეთი პერსპექტიული კარგი სპორტსმენი არის და ჩვენთან ახლა ქალები დიდად ხა რო გითხრა აი ქართველი ეგრე რო გამოვიდეს ქალი, აუცილებლად შევხედავ რა, აი სხვა რამე მოაქვს ამ შენიანს რა. იცი როგორი განცდა მაქვს, რა აი სიტყვაზე ხა ილიაზე მაქვს ეგეთი განცდა, რომ შედის ოქტაგონზე მე ვარ ის, ანუ აი ეს თანაზიარობის რაღაცა მოდის შეგრძნება და იმდენად სიამოვნება მოდის, რომ რა ვიცი, ცალკე кайფია. როგორია მებრძოლი ირინა სახლში? იბრძვი თუ ისესავით? სახლში ვარ, მესავით მართლა კნუტივით. სახლში მე ვარ ინტროვერტი უფრო მეტად ვიდრე ექსტრავერტი, მიყვარს სახლში ყოფნა. და უცნაურია, ნუ მაგრამ და სიმშვიდე ხო. ჩემ სახლში შემოხვალ, ჩემ ქვერს მეუბნება, რომ აი როგორ ვიცი, აი რელაქსირდებ და ცოტა მიგაძინებ, იმიტომ რომ აი სიმშვიდე მიყვარს. იმიტომ ენერგია ხო უნდა აიღო მე რომელსაც გარეთ გაიგებ ენერგიას, სიჩუმე მიყვარს, სიმშვიდე, მუსიკა მიყვარს. თუმცა აი ბევრი რაღაცა
აი ჩემქვართან ერთად რო ვარ, აი მშვიდდები და ლევანსაც ესე უყვარს სიმშვიდე. ხა ეს არ ნიშნავს, რომ შეიძლება ვიკამათოთ კიდევაც და ასე შემდეგ, მაგრამ პრინციპში 90% სახლში გატარებული არის აი რელაქსაცია, იქ ფილმების ყურება, ვაიბი არის მშვიდი, ამის თქვა მინდა თუ რა ხო ვლაპარაკობთ კიდევაც და რაღაცას ვარჩევ და შეიძლება ბევრი რამე ვილაპარაკო ვიქაქანო, როგორ არ მიყვარს, მაგრამ მაინც სიმშვიდეში ვარ რა, აი ეს დილა მიყვარს ესე მშვიდი, სადღაც საღამოსკენ უფრო აქტიურდები და გარეთ სხვანაირი ვარ, აი ენერგეტიკულად სხვანაირი ვარ, თუმცა ხა რაღაც ელემენტები სახშიც იგივე მაგარი. ანუ ის არ ხარ, რაც სინამდვილეში ხარ? ანუ გარემოების მიხედვით ისიც ვარ და ისიც ვარ. აი მაგას მრავალფერო, ხო, კი, აუცილებლად ორია, მარტო შეიძლება მეტიც იყოს. მოწონთ, როგორც ვიცი ძალიან. ხო, მრავალფეროვანი, იმიტომ რომ მთავარი იყო ნამდვილი. ესეთიც ხარ, ისეც ხარ, წარმოუდგენელია სხვა როლები რო არ მოირგო, ნუ ესა უფრო არაჯანსაღია რა, როცა რაღაც სადღაც სხვა კონტექსტში ხარ, იქ სხვანაირი ხარ, იცვლება კონტექსტი, იცვლება შენი როლიც, ხო? და ეს ბუნებრივია და მე შენ მეუღლის არ ვიცნობ ახლა, მაგრამ ჩანს ისედაც რა ერთბილი ადამიანია და რადიკალურად განსხვავებული. დინჯი ხო, ანუ თქვენ რო არ იყოთ ესეთი განსხვავებულები, მგონია რომ არც ხო, აი ყოველთვის, აი მეგობრები ერთნაირები შეიძლება იყონ და უფრო კარგად მეგობრობენ, მაგრამ ქალი და მამაკაცი ხო, აი ხა მე მაგალითად პირველი ყოველთვის ჩემთვის რაც იყო ხოლმე, რომ აი კაცში თუ შევამჩნევდი, რომ მე ჯიბრება, ან მე კონკურენტება, არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება დებატებში უნდა რომ ჩემზე ჭკვიანი გამოჩნდეს. და შენ რატო გინდა რომ ასე ჭკვიანი გამოჩნდეს? არ მინდა, კაც მე ვარ. ზოგადად ჭკვიანი ადამიანი. და როცა კაცი მეჯიბრება, უკვე იმას მე კაცად ვერ აღვქვამ. ის არის კონკურენტი, ანუ სქესი აღარ აქვს. და ლევანში დავინახე ზუსტად მე რასაც კაცს ვეცახე. ყველაზე მეტად რო ეს არ უყვართ, როცა ქალი უმტკიცებს რომ მე შენზე ჭკვიანი ვარ. ხო და მე არ ვამტკიცებ არაფერს, მე ვარ მეთქი. ხარ, და კაც რო ერთვება, რომ უნდა რომ დამიმტკიცოს, რომ უფრო მაგარია, აი მან რა მოხდება ახლა რომ გაატანინო თავისი და ვითომ ვისაც უნდა კაცო იყოს ეგრე და იმას თავის მეორე ნახევარი ყავს და მე ამან მიმიზიდა თქო ჩემ ქმარში რომ ჩემი ეს ქაქანი რაღაცა საერთოდ ანუ არანაირად არ შეეხო მის ეგოს რომ აი ეხლა არ ჩაერთო რომ ეხლა მე დავამტკიცებ რომ შენზე მაგარა პირიქით დამითმო ოკეი სხვა მივხვდი რომ ეს კაცი არის ძლიერი ჩემთვის ძლიერი კაცი რომელსაც არ შემეჯიბრება იმიტომ ისედაც ძლიერად გრძნობს თავს და ამ ჩემ რაღაცას რო აი ჩემი ასპარეზი მაგ და რაღაცებს ვამტკიცებ მისთვის ოკეია და პირიქით ახთოვანებულია ძალიანაც მოწონს და არ ჩაერთო რაღაცა პატივმოყრული თუ აი რაღაც ეგო რო ეხლა როგორ ესე კი არა ისეა რამდენი წელია რაც ერთად ხართ უკვე 7 წელი და აი შეიძლება რაღაც განსხვავებულად ფიქრობს, მაგრამ აი დამაცდის რომ ბოლი გამოუშვა და მე მეტყვის შეიძლება უკავშირი მოგცე. ხوارულია კოუჩინგზე და არაფერზე, ანუ ბუნებრივად თავიდანვე ეგეთი იყო. ეხა კიდე რაღაც თავისი კურსები და რაღაცები გაიარა, თუმცა თავიდანვე ეგეთი ტიპაჟი იყო და მე ეგ მომეწონა. დავინახე რომ აი ჩემთვის აი მიმზიდველობა კაცის მაქედან იწყება ეს ქვეცნობიერად ხდება მე კი არ მინდა რომ ეს ის არის ჩემთვის აი საყლე მე ესე მაგ წარმოდგენი რომ აი ინიციატორი კაცი უნდა იყოს აი ქვეცნობიერად მაგ რა კურსები გაიარა თუ შეგიძლია ეს ფსიქოლოგია თვითონ როცა იქნება სტუმრად მე მოყვეს ძალიან დამაინტრიგე და საინტერესო ნუ ალბათ ფსიქოლოგიური მე თვითონ ხო რაღაც სხვა და ეხა იმდენაირი კურსია რომ გინდა ფსიქოლოგი გინდა პიროვნული ზრდის და ძალიან ბევრი შესაბამისად ხო ჩვენ წყვილში ეგ იყო ყოველთვის რომ მე რაც მომწონდა კაცში რაღაცნაირად ეს დავინახე ლევანში და იმანაც დაინახე ჩემში ის რაც მოეწონა და ნუ სხვადასხვა შე როგორ თვლი პიროვნული ზრდის კურსზე ინტერესის გამო დავიწყე სიარული და ისე ჩამithრია შენს გარშემო არ იყვნენ ადამიანები რომლებიც გეუბნებოდნენ რომ რა რადგან მithumetes შენ ესეთი ჭკვიანი ხარ ირინა და რადგან და ისე ჟღერს პიროვნული ზრდის კურსი აი ცოტა ვიღაცის კურსი შეიძლება ცუდად მოხდეს და
არავის არ უკითხია? შეიძლება რა უთქვან თუ იმე რა არის ვერ გაუგიათ რა არის და ის რომ შენ რა თქინდა რატო ხა ისევ ამბობ ხა ჭკვიანი ვარ რას ნიშნავს ზრდა ერთი მხრივ კომპლიმენტია ვითომ არა ნახე შენ თუ მართლა გაქვს რაღაცა დოზით გონიერება ყოველთვის იცი რომ ცოდნა ამოუწურავია და რაც უფრო მეტი იცი ჯობი ხა მე ჭკვიანი ვარ და მეტი არაფრის სწავლა არ მინდა ეს არ ყოფილხარ ჭკვიანი ხო გონიერი ადამიანი და მე ამ გონიერებას არ ვუთვლი ჩემ თავს რომ მე ვარ ანუ უფალმა სამყარომ რომ მოგცა გონიერება ხო ეს უნდა დააფასო და ამას როცა ვამბობ იმიტომ კი არ ვამბობ რომ მე ეს გაუსვა ხაზი არამედ მადლიერება გამოვხატო რომ დიახ როცა რაღაცა გეძლევა ის დააფასე და განვითარდი მე რა პირიქით რაც უფრო მეტი უნდა იგივე აი სულ გული მწყდება რომ აი ყოველთვის გქონდა კარგი პლასტიკა სულ მინდოდა ცეკვას გავყოლოდი იმიტომ რომ გონია რომ აი ამით ამ მადლიერებას გამოხატავ არ უნდა გაუშვა ხელიდან და ის სადღაც სულ მეთანაყრება რომ აი რატო არ გავყევით ცეკვას იმიტომ რომ ბუნებრივი პლასტიკა მქონდა და მაქვს და ნუ იმას აქში როცა საჭირო იყო რომ გავყოლოდი მგონია რომ კარგი მოცეკვავები იქნება ხა ბევრი სამოყვარულო სულ მინდოდა ბალერინა ყოფილიყავი და აი ეს ჩემი ოცნება იყო და იმის გამიდა რომ ხო შენში რა რესურსიც არის იმას უნდა ემსახურებოდე და ეს კურსები მაგისთვისაა რომ განვითარდე არ არსებობს იქ ვინც მენტორები არის ისინიც თავის თავზე მუშაობენ ანუ ეს ხა უწყვეტი პროცესია ხო არ არსებობს რომ ხა თქვა რომ მორჩა მე ყველაფერი ვიცი ხა ეს სისულელი ხომ არ ქონია ესეთი ცდუნება რადგან აი ფსიქოლოგიაში ესე უღრმავდები და ნუ ბევრი რამ იცი ხო ხა ყველაფერი არის რა თქმა უნდა მაგრამ ხომ არ გაქვს იმის ცდუნება რომ სახში გამოიყენო ეს და სახში იყო ფსიქოთერაპევტი ნუ ახლა ამ თქვენ ცხოვრობთ ხო არა ეს როლი რომ აი მე ახლა შევდაკავა ხშირად აქვს ამის ცდუნება და აი ის რომ ყველაზე ბედნიერი ალბათ ჩემი აზრით ხალი ხარ როცა თავს აზრე უფლებას რომ იყო შენ ფემინურ საწყეში და როლში როცა ურთიერთობაზეა ლაპარაკი სხვაგან შეგიძლია ზოგან ფსიქოთერაპევტი იყო ხან ის იყო წამყვანი ხან მებრძოლი მაგრამ ურთიერთობაში აი შენი როლი რაც არის აი შენი ფემინური როლი იქ თუ მოკალათთი კარგად ხო მანდ იღებ ყველაზე მეტ რესურს კაცისგან და ყველაზე მეტად ირგებ ამას და აი ფემინური როლი რა არის კიდე ცალკე თემაა და ეს კიდე სხვა ის რა ქვია პოდკასტის ალბათ ეს არის საკითხი და ხო არა აი ამ როლების მორგებაზე ხანდახან შეიძლება აღმოჩნდეს დედის როლში ხანდახან შვილის ხანდახან მაგრამ ეს გადასვლა ოკეია ოღონდ არ უნდა გაიჭედო ჩარჩეიქ და იდენტიფიცირდე რომ აი მე დედა ვარ და მოდა ესე უნდა იყოს ან კონტროლის იმაში ამპლუაში ხო აი გადასვლა გადმოსვლა ოკეი მაგრამ ყოველთვის უნდა ეცადო რომ დაბრუნდე შენ ახსენე სიტყვა არ ვიცი რა დიდი დოზით გვაქვს ცდები რომ შენში უნდა იყოს ეს კონტროლი დიდი დოზით მაქვს ეს თუმცა არის სფეროები სადაც აი იგივე ურთიერთობის ნაწილში არ ვიცი ეს ჩემი სტრატეგიული ხედვა ესეთ რა არა იმიტომ რომ ვიცი რომ იმდენად მიყვარს რომ კაცი ხედავ შენ თავს გვერდიდან ხო ამ შემთხვევაში აი ინიციატივა იცი რა არის კი იმიტომ რომ მაქვს მიზეზი რატომაც გეკითხები კითხა გააგრძელე აი ნახე მე გეტყვი კონტროლი რა არის სიამოვნებაში არის კომპენსაცია რომ კონტროლში უგზნობთ თავს უსაფრთხოთ ანუ სადღაც როცა დაგაკლდა უსაფრთხოების განცდა ბავშვობაში მოზარდობაში ხო იწყებ გაკონტროლებას იმიტომ რომ თუ შენ ბავშვი ენდობა სამყაროს მაგრამ თუ ეს ნდობა შეილახა რაღაცა დისფუნქციური დინამიკის გამო იგივე გარეთ არ ვიცი მე გაზრდილი ვარ სადაც ომი და 9 აპრილი და ყველაფერი მაგ პერიოდზე მოდის აფხაზეთის ომი და უსაფრთხოების განცდა ნამდვილად არ იყო არც ქვეყანაში და არც ერთ ოჯახში და აი ეს რო შეიბღალება უსაფრთხოების განცდა ბავშვისთვის ნდობა ვეღარ გაქვს ისეთი და ნდობა აუცილებელია სამყაროს მიმართ და აი ეს კონტროლი თითქოს ანაცვლებს რომ აი უსაფრთხოებას ვიბრუნებ მე გავაკონტროლებ და იწყებ კომპენსაცია კონტროლი რომ უსაფრთხოების განცდა დავიბრუნო აი და იწყებ ისეთ რაღაცების გაკონტროლებას რომელიც გონია რომ ეს ილუზია კონტროლი არ არსებობს მაგრამ მე მგონია მე ამ ილუზიაში ვარ ესე იგი მე და ბევრი ადამიანი რომ თუ გავაკონტროლებ აი თუ დააკვირდები აი უსასრულო ეს დიეტები და აი დიეტებს ესეც კონტროლის მოთხოვნილებაა რომ აი მე
მე შემიძლია მაგალითად გავაკონტროლო, რომ აი რა ვჭამო და რა ვჭამო. გამკვეთით არ მაქვს მე კონტროლი, თორე ვიქნებოდი 15 კილოთი ნაკლები. ეს არის კონტროლის მოთხოვნილება, რომ აი რაზეც ხელი მიმიწვდება, გავაკონტროლო და უსაფრთხო თუ არ. და ეს არის სუროგატი ფაქტობრივად ნდობის. და აი ამ პიროვნული ზრდის პროცესში უნდა მოხდეს ისე უკან დაბრუნება, რომ გაუშვა ხელი კონტროლს და მიენდო. ნუ ეს პროცესია რა. აი შენი აზრით აი ტრანსფორმაცია მოხდა შენში ესეთი გარეგანი. იცი როგორი? აი სხვამ რო შეამჩნია და გითხრა რომ ირინა რა შეცვლილი ხარ? კი, ეს სხვაშორის ყველა მითხრა, რაც მედალევანი დავქორწინეთ, ყველამ ირგვლივ სოციალურ ქსელებში ყველა მეუბნება, რომ ენერგეტიკულ რაღაცნაირ დამშვიდებული. არა, დაქორწინებას არ გულისხმობ. აი, როდესაც გაიარეს პიროვნული ზრდის კურსი. პიროვნული დისკურსი? იცი რა, მე ვიტყოდი, რომ ეს არის საფუძველი, მადლიერებას ვწერ, მოვლენებს ვწერ, ემოციების აღწერა, ხუთი მინიმუმ ემოცია, ყოველდღურად მომცა. აკეთებ ამას? ყოველდღურად. კარგი გოგო ხარ, მე ხშირად მოვიწყე. იცი რა არის? ეს არის რაღაცა ბაზისი, ფუნდამენტი. პიროვნული დისკურსმა უფრო მომცა რა, იცი, საყრდენი. აი, იცი თითქოს, აი, რომც აიბურდო, იცი რას უნდა დაეყრდნო, აი გაკ ინსტრუმენტები და გამოიყენე. ესე იგი რაღაც არ აკეთებ. თუ ისევ ქაოსში გრძნობ თავს, ისე რაღაცებს არ აკეთებ. და ეს მომცა ნამდვილად ახლა ისე პრაქტიკოსი ყოფილ ხარ. ნახე როგორ არის სამთვიანი კურსის შედეგად ახლა შენ თუ ელოდებ დიდ ტრანსფორმაციას, არასწორი მოლოდინია. ახლა იგივე ნუგზარსაც რო კითხო, რეალურად ეს ამ რეჟიმში უნდა იცხოვრო მინიმუმ 3 წელი, რომ მართლა დადგეს ტრანსფორმაცია. ეს სამთვიანი კურს გავიარე და ვიტრანსფორმირდი ეგრე არა. ეს მე უთვიანი კურსი გავიარე, 2 თვე იყო ჩემი. მე 3 თვე მახსოვს. თუ არ შეიძლება მეცლება ახლა. რაღაც 2-3 თვე მშობა აქვს ცოტა. ეს არის რომ მოგცა საფუძველი და მე შენ უნდა იმუშაო შენ თავზე და სადღაც 3 წელიწადში შეიძლება 5 წელიწადში რაღაც დაინახო და მთავარი არის დისციპლინა. თუ ამას წლები ყოველდღე აკეთებ, რომ იწყებ მადლიერები, წერ მოვლენებს, წერ გრძნობებს, რაღაცა რო ხდება, პაუზას იღებ. აი ამას თუ დაანერგავ შენ ცხოვრებაში, ტრანსფორმაცია აუცილებლად დადგება, მაგრამ უბრალოდ ახლა ცოდნა მივიღე და ახლა დღეს უკვე რაღაცა სხვანაირი ეგ თამაში იქნება. კი, მისმის. შენთვის ყველაზე დიდი კომპლიმენტი რა არის? კომპლიმენტი. როდესაც რას გეუბნებია? ძალიან გამომუშავებული მაქვს, რომ არ ველოდები კომპლიმენტს. მე იმდენად კრიტიკის ქარცეცხლში გამოვიწრთე და გამოვიზარდე 10 წელი რაც საჯარო სივრცეში ვარ. თავიდან ისეთი აგრესია. რატო ვერჩოდი მე ჩემი სათქმელი ვთქვი და ყველაზე მაგარი რაღაც გავაკეთე. ამდენად აუცილებელი იყო შენთვის რომ გეთქვა ის რა. მე რაც მაწუხებდა ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. შენთვის შეიცვალა თუ ჩემთვისაც და ჩემი ასე ვთქვათ კონტრიბუცია გავაკეთე, იმიტომ რომ მე მახსოვს პირველად რომ მიმიწვიეს ახს თოქ-შოუებში ისეთ საოცარ კითხვებს ვამდნენ. აი ქალების უფლებებთან ახლოს რო არ ქონდა არავის გავლილი და ეხლა თვითონ ჟურნალისტებიც ხო ისე გაიზარდნენ ამ კუთხით და ისე სწორად გისმევენ კითხვებს. რა თქმა უნდა უკვე შეიცვალა გარემო. მე ჩემი წვლილი შევიტანე არასამთავრობოებებ თავის წვლილი. იცი რატო კითხე რა მაინტერესებდა მე ხშირად ესეთ კომპლიმენტს მეუბნებიან, ერთ სიტყვიანია ეს კომპლიმენტი. აი ხშირად თუნდაც აი რაღაც ადგილგზელოებში სუფრაზე იმ დღეს ვიღაცა მომწერა და ეგრევე დაბლოკვა მინდოდა. გაგიკვირდება ეხლა რასაც ვიტყვი. შენ ძლიერი ქალი ხარ. და მე ვიშლები, ირინა. ან მოგწონს? არიცი არ მომწონს. არა. აბა და რა რო გითხრა ეხლა რომ აი და რომელი კომპლიმენტი მოგწონს? აი ეხაც რეაქცია მომწო და სიტყვას ვეღარ ვაბავ. აი რატო მემართება ეს არ ვიცი. ნუ შემიძლია მარტივად ავხსნა ის რომ არ ვთვლი თავს ძლიერ ქალად. და ძლიერი ქალები ვინც ვიცი ცოტა მამაკაცურები არიან. სიარულის მანერაც კი მამაკაცური აქვს. ჟესტებიც თვითონ რა თქმა უნდა ვერ გრძნობენ და სუპერ ქალები გონიათ თავი. აი ეს კომპლიმენტი მე მანგრევს. ხალხო არ მითხრა და არასოდეს რომ მე ძლიერი ვარ. არ ვარ ძლიერი. და სუსტი ქალი ხარ რო გითხრა მოგეწონება? ვარ სუსტი და ეხა ნუ აი რატომ უნდა მითხრა? აი ეგ არ ვიცი.
აი ბოლომდე რატო უნდა მოწონდეს რომ სუსტი ქალი ხარ გითხრა. რა არის მოსაწონი? რატო სუსტი? შეიძლება ნაზი, შეიძლება ფემინური, მაგრამ სუსტი ჩემთვის რაღაც სინაზესთან ასოცირდება. სუსტი არის აი რაღაცა. ნუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ინტელექტში რომ ცოტა ნაკლებია. რომ ვკითხო რომ აი ჩემ თავს ვკითხო რომ აი ლიკა რატო გაქვს ესეთი აი რატო რეზონირებ ესე შეიძლება ზუსტად ვერ ხსნი, იმიტომ რომ არ მაქვს ბოლომდე გაცნობიერებული რატომ არ მომწონს. აი რა ჩემი ვერსია. აბა მითხარი. ნახე, იმდენად დიდი ხანი საუკუნეები ჩვენ გვიდებენ თავში, რომ ქალი მართლა სუსტი უნდა იყოს და კაცისთვის ეს არის მოსაწონი, რომ ქვეცნობიერად უკვე ყალიბდება ეს ფილტრი, რომ მე რომ ქალად აღმიქვან, უნდა ვიყოს სუსტი. თორე ისე კაც არ მოვეწონები. ოღონდ შეიძლება კონკრეტულ კაცზე კი არ იყოს ლაპარაკი, ზოგადად აი პატრიარქალური სისტემა ამას გეუბნება, რომ შენ ქალს, აი როგორც პიროვნულად მეუბნებიან. ძალიან ხშირ ერთი და ესე კი ხარ ძლიერი, როგორც პიროვნება. ანუ აი 200 ადამიანი ხეშეძახი უნდა გაახმო და ნახე ძლიერი, აი რო დაანებო თავი ძლიერი ქალი კი არის, ძლიერი პიროვნება ესე რო ითქვას. რატო არა? არა, ქალს ეს შენი ნება რომ არ მოგწონდეს. რომელი კომპლიმენტი მოგწონს? შენ თვლი თავს ძლიერ ქალად და გინდა რომ იყო? მე ნახე როგორ მაქვს ახლა ჩემ სამყაროში როგორ ხდება. რომ ჩემთვის ძალა არის ძალას აქვს თავის საყრდენი და საფუძველი და ეს არის ჩემთვის უფალი და სამყარო. მე თუ ვარ თანხვედრაში იმასთან რაც სამყარო მომცა, აი იმ ტალღაზე ვზივარ, ჩემი სულის დაკვეთას ვასრულებ, მაშინ ძლიერი ვარ. როგორც კი ამას ავწდები, მაშინ ცალკე ადამიანი ვერ იქნება ძლიერი. აი ჩემი კონცეფცია ეს არის. ამ კონცეფციაში მე სქესის გაგება საერთოდ არ შემომაქვს. ეს კაცისთვისაც ასეა. ჩემს გაგებაში და ქალისთვისაც. ანუ სქესი არ განაპირობებს არც სიძლიერეს და არც სისუსტეს, განაპირობებს შენ რამდენად თანხვედრაში ხარ სამყაროს ენერგიებთან, უფლის ენერგიასთან, ვისაც როგორ უნდა ისე დაარქვას, ხო? აი აქ ვზომავ მე ძალას. აი იგივე ხა მასლოუს პირამიდა რო ავიღოთ, ხო? და ყველაზე ფუნდამენტური ადამიანის საჭიროებების პირამიდა. მასლოუს აქვს გაკეთებული ადამიანური საჭიროებების პირამიდა და ფსიქოლოგიური და არა ქალის და კაცის ცალ-ცალკე არა აქვს. ანუ ყველა ადამიანს აქვს მოთხოვნება უსაფრთხოების, სიყვარულის, აღიარების, პატივისცემის, თვითაქტუალიზაციის. აქ არ არის ქალი და კაცი. ეს დაყოფა, აი თუნდაც აი ძლიერი ქალი, სუსტი ქალი, ესეც არის პატრიარქალური სისტემის ნაყოფი. ეს არის შემოგდებული ტერმინი. რას ქვია ძლიერი ქალი და სუსტი ქალი, ძლიერი კაცი და ანუ ეს ტერმინები, აი სქესის შემოტანა და მიბმა ძალაზე და სისუსტეზე უკვე არის манипуляция. მიხვდი? მე ესე ვხედავ. შესაბამისად მე არ ვიწუხებ თავს იმაზე ფიქრით, ხომ მე ძლიერი ქალი ვარ თუ სუსტი ქალი ვარ თუ ვინა. მორჩა ქალი ხარ და შენ როგორც ადამიანმა გააკეთო უნდა ის, რაც შეგიძლია და რაც სამყარო მოგცა და ემსახურო ამას და ეს იარლიყები არც კომპლიმენტად ვიღებ და არც ვფიქრობ მაგაზე. ეს აი მოგვაზავდა ამის მერე ხო ნაკლებ ყურადღებას მივაქცევ კიდე ბევრჯერ იქნება ესეთი კომპლიმენტი. ხო ხა ვიღაცა მე მახსოვს გიამსთან ჯაჯენძესთან ვიყავი გადაცემაში და ეხლა ექსპერიმენტულად ჩავატაროთ, შენ ხო ფემინისტი ხარო და ჩემოდნებში ჩაალაგეს რაღაცა ქვები თუ რაღაც ისინი აგურები და აბა თუ აწევო და ამით ზომავდა მე ძლიერი გასავალელი. მე ვთქვი გადავთ ხო? ანუ ესე გაიგეთ მაგისთვის გავყურით ამდენი ხანი. ნუ რა თქმა უნდა ნახავთ ხუმრობით იყო, მაგრამ ნუ ეს ხო ფასადური გაგება ამ ყველაფრის ახლა ძლიერი ქალი ვარ და ის უნდა ვზიჯო. ჩემი ასე ჩვენ ხარ აი გამოკვეთილი ლიდერი, იმიტომ გითხარი პოდკასტის დასაწყისში რომ აი პოლიტიკოს ხედავ თქო ისე რა საინტერესო იქნება ეს პოდკასტი ხო შეინახება YouTube-ზე სამუდამოდ რო ახდეს. რო ახდეს. გამოვრიცხავ ძალიან ახალგაზრდა თუ დადგა ის პოლიტიკაში ისეთი სივრცე თუ შეიქმნა რომ ჩემნაირი ტიპის ადამიანი, რას ვწახს ჩემნაირს ნამდვილი, რომელიც აი არ ვერ მიეყიდება ვერავის. შენ რატომ დაელოდო როდის დაგიძახე მე შეგიძლია შენი შექმნა რასაკვირველია. ამას მივიღებ კომპლიმენტად. აი ესეთ გამოკვეთილი ლიდერი რო ხარ კიდე რაზე შევამჩნია ეს შენი ჩანაწერები რომ ნახე ვიდეოები სანამ ჩვენ შევხვდებოდით ამას.
ესე იგი გიწევენ ცოლქმარს. ხო. ორივეს. ხო. და შექმარს უწევს ბრძოლა სიტყვისთვის. ნუ იცი რა, აქ ორი ვარიანტია. ერთი რომ მე ცოტა მოუთმენლობა მაქვს და ეს არ არის ლიდერობა და ლიდერისთვის კარგი თვისება, იმიტომ რომ ეს მოუთმენლობაა, რომ ასწრებ. ამიტომ ეს ფლად კარგი არ არის. თუმცა მეორე არის. როგორი ეს არის სიყვარულო ძალსაშენსა და ხასიათიც ძლიერი აქვს და პლუს ახლა საჯარო სივრცეში ახლა მოდი ვთქვათ, რომ ეს ჩემი ძლიერი მხარეა რა საუბარი. შესაბამისად უფრო ადვილად ვავსებ ხოლმე ამ სივრცეს და მე ვიცი პროდიუსერებს და წამყვანს რა უნდა და როგორი დინამიკა ჭირდება და ამიტომ ცოტა მისწრებს წინ. ახლა იგივე ხა სიმღერაზე თუ მიდგა ჯერი მე ვჩუმდები და ლევან ლიდერი და რო დასწრებს ხო ანუ მე ვთქვი იმას თავისი ასპარეზი აქვს და მე ვფიქრობ რა ზუსტად ის რომ ადამიანს ნიჭიერია და თავში დარწმუნებული მე ესეთ რაღაცებში შეიძლება ადვილად დაგითმოს რა იმიტომ რომ იმან ის რომ თავისი სცენარი ეს მოუთმენლობა აი ხა ერთად რომ მივდივართ პოდკასტში ამ კუთხით ვერ მართავ შენ თავს ნუ ყოველ შემთხვევაში სამუშაო მაქვს რა რომ მივალ უნდა ვიცოდე ხა რომ სიტყვაზე ხა ერთად გვიწევს მისვლა პოდკასტში რომ დავატორმოზო და მივცე სივრცე რომ თქვას რომ ლევანი უფრო თიჯად საუბრობს რომ დაგაჭიროს ხოლმე მაკედის კაშფერი არ ღიზიანდება ეგეთ რაღაცა შეიძლება მაყურებელი უფრო გაღიზიანდა ეს არ ვიცი მაგრამ ის რომ ხა ეგ მე უნდა მოვზომო რომ დავატორმოზო გავჩუმდე ეგ ჩემი სამუშაო მაგას გვე მოუთმენლობა და ეგ სამუშაოა მაგას თავის საფუძვლები აქვს ირინა მოკლედ რამ დაკითხო ახლა ერთი წლის მერე ხო რომ შევხვდეთ მე და შენ ერთმანეთს როგორები ვიქნებით იგივე ირინა იქნები იგივე ლიკა თუ რა შეიძლება ჩვენ ცხოვრებაში აი რა პრინციპში ამ კითხვაში გავერთიანებ რა გეგმები გაქვს და ერთი წლის მერე როგორ ხედავ შენ თავს აი ხა რაც ახალი მინდა შემოვიდაო ჩემს ასე ვთქვათ საქმიანობაში არის ზუსტად ეს ერთ-ერთი სესიებზე უნდა მოვაბა თავი და აი ამდენი ქალი რომელიც მიკავშირდება მწერს ძალიან ბევრს პასუხობ და მიმოწერითაც voice message-ებით რაღაცებს ვეუბნები. აი მინდა რომ ეს გადმოვიტანო პროფესიონალ დახმარებას გთხოვე. რაც ნახე პირად თემებზე ძალიან ვფრთხილობ, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება რჩევებს არ ვიძლევი. და მე მიწევს რაღაცნაირად ისე გამოძრომა აქედან და აი ერთ-ერთი სესიები იძლევა იმის საშუალებას, რომ თუ დახმარება მინდა და რაღაცნაირად ჩემი კონტრიბუციის გაკეთება ეს სწორ ფორმატში მოვახდინო. და ალბათ ეს მთელი ერთი წელი ჩავდებ ამაში, ამ რესურსს, რომ უკვე ჩემი ეს საქმიანობა, რაც არის ქალების უფლებებისთვის ბრძოლა, აი ამ კალაპოტში გადავიყვანო, ნაწილობრივ თორე იმ ხას გავაგზავნებ, რაც პოდკასტებია და დაუშვათ ჩემი ინტერვიუები, თუმცა აი დავამატებ აი ამ მომენტს და რაღაცნაირად აი უსაფრთხო სივრცის შექმნას, as ქალი მოვა და მენდობა და მეც მისთვის სასარგებლო იქნება ეს ჩემთვის ძალიან დიდი ის იქნება ყველაზე დიდი ალბათ არ ვიცი რა იქნება დაფასება თუ აი ყველაზე მეტად ჩაუთვლი ჩემ თავს რომ აი რაღაცა გავაკეთე იმიტომ რომ როცა მამაკაცებს მიიღებ არ ვიცი ჯერჯერობით ქალებისთვის უფლებებისთვის ვინ უნდა იბრძოლოს არა არ ირღვევა მაგათი უფლებები მაგათი უფლებებისთვის არ დაგეთანხმები იღწვის ნუ ეგ ხა მაგ კუთხით პარტნიორულ სისტემაში ძალიან ხშირად მინახავს რომ ირღვევა კი ძალიან ეხლა ეს იგულისხმო ხა შენ არ გიგულისხმე რომ გითხარი რომ არა მე არც ვიმერია ჩემ თავზე ხედავ არ მაქვს ხორბლის ფსიქოლოგია ეს უკვე წინ გადადგმული. შეიძლება არც გქონდა. შენ უფრო გადამრჩენელი იყავი, ხო? ალბათ, უფრო გადამრჩენელი, დრამის გადამრჩენელი ყოველთვის ხორბლიც არის. არ არსებობს ის. და რა თქმა უნდა ეს დინამიკა ყოველ თითოეულ ჩვენგანში არის და ალბათ ჩემშიც არის. უბრალოდ ნახე, კაცების, როცა ქალი თავისუფლებებს დაიცავს და გამოჯანსაღდება, ის თავისთავად კაცსაც იმოქმედებს. ფაქტობრივად ქალის უფლებებს თუ იცავ, შენ კაცის უფლებებსაც იცავ. ეს ერთი სისტემაა და იმიტომ შენ თუ მსხვერპლი გამოვა თავისუფლე კარმაის სამკუთხედიდან შენ მთელი ამ სისტემიდან გამოყავს ყველა რა აჯანსაღებს სისტემას და ცალკე კაცების უფლებების დაცვა არ ჭირდება და ეხლა მე რატო ვთქვი რომ სადირღვევა კაცის უფლებები თქვი იმიტომ რომ ხა
სტატისტიკურად ძალადობა ოჯახში მოდის ქალებზე, ხო? კაცები ჩაგრავენ ქალებს და ამას ვერ გაექცევი. ახალგაზრდა ქალი დააპატიმრებს. ნუ ერთეულები და გამონაკლისები და დანარჩენი ახლა 34% გამოკითხული ქალების იძახის, რომ სტატისტიკა რა თქმა უნდა, რაღაც ქმარი თუ მითხრა არ წახვიდე ექიმთან, არ წავალ ექიმთან და ასე შემდეგ. ანუ სტატისტიკა ასახავს რეალობას და მაგას ვერ გავექცევით, რაც უნდა ვიძახოთ, რომ აი კაცის იჩაგრება, სად არის დაჩაგრული კაცი მაშინ. ირინა, ძალიან სასიამოვნო იყო შენთან საუბარი. არ გიფიქრია, რომ დიზაინერის გამხდარიყავენ? ეს არ არის თუბილი პროფესია, როგორც ჰობი ისე შეიძლება. ისე სხვა შეს მქონდა ეგ და იცი რა მოხდა? ჩათვალე და ერავი ვერ ვიპოვე. ხო, ნუ ეს ყოველთაო ეს პრობლემა აქვს. ვერ ვიპოვე, როგორც აი მე მქონდა რაღაც ხედვები, მაგ ესე ამას ხო ეს უნდა შეასრულოს ვიღაცა. მე რო გიპოვნო მკერდები. აი შეიძლება. და გავაკეთოთ დეფილე. ანუ მე ხო როგორც ახლა მოდელის რანგში დაგპატიჟე და როდესაც აი პირველივე ჩვენებაზე მინდა რომ გაგიყვანო, მაგრამ ამ კუთხითაც ხომ მომწონდა შენი კაბები, ძალიან მომწონდა და ყოველთვის აი გილაიქებდი თუ ატყობდი აქვს. მოკეთ დავემშვიდობები მაყურებელს. კიდევ ერთხელ უნდა გთხოვოთ, ირინა, შენც თხოვე ჩემს მაყურებელს რომ გამოიწერო და გილოცავ რომ გამოჩდი ამ სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა.